მოგესალმებით, ჩემო მეგობრებო. თქვენი მყოფებით ტაროს არხზე. ვისაც არ გამოგიწერიათ ტაროს არხი, გამოიწერეთ, რომ არ გამოგჩეთ აი ესეთი გაშლები, ესეთი პროგნოზები, რომელიც ტაროდან წამოვა. ეს იქნება ყოველდღიური პროგნოზი, ყოველთვიური თუ წლიური. Ну, გამოტოვებთ ვიდეოებს, სადაც მოხდება ტაროს გაშლა, ხან შეიძლება ოშოძენ ტარო გავშალოთ, ხან ტარო რაიდერი, ტარო ლენორმანი და ასე შემდეგ. თქვენ შეიარაღებული იქნებით ამ ინფორმაციით, ამ პროგნოზებით და მოსალოდნე სიტუაციაში უკვე აღარ იქნებით გაოცებული, გაკვირვებული და შეშინებული. თქვენ იქნებით უბრალოდ გაფრთხილებული, თუ როგორ მოიქცეთ ამა თუ იმ სიტუაციაში. რაც შეეხება დღევანდელ გაშლას, რაც უნდა შემოგთავაზოთ, ეხება სიტუაციას, რომლის დიდი იმედიც გაქვთ. ელოდებით ამ სიტუაციას, რომელიც უახლოვეს პერიოდში შეიძლება ხვალ, შეიძლება ზეგ, არ აქვს ამას მნიშვნელობა, რაღაცა სიტუაციას, რომელსაც ელოდებით თქვენ აი ამ სიტუაციიდან თქვენი მოლოდინი. აბა ვნახოთ, როგორი იქნება, როგორ წარიმართება ეს სიტუაცია, რა შედეგს დადებს ეს სიტუაცია თქვენთვის, რამდენად მნიშვნელოვანია ეს სიტუაცია თქვენს ცხოვრებაში და ასე შემდეგ. დარჩით ვიდეოს ბოლომდე, შეიძლება რაღაც ისეთი ინფორმაცია წამოვიდეს, რომ პირდაპირ რეზონირდეს თქვენთან მიმართებაში. აქვე შეგახსენებთ, რომ გარანტიას არ ვიძლევ, რომ ყველაზე რეზონირდება, რამდენადაც ეს არის საჯარო გაშლა. უფრო ზუსტი ინფორმაციის მიღება შეგეძლებათ პერსონალურად ტაროს გაშლის დროს. ამაზე ვიდეოს ბოლოში მოგახსენებთ. ესე იგი, სიტუაცია, რომლის დიდი იმედიც გაქვთ. ნახოთ აბა, ტარო გაიშლება სქემის მიხედვით. ამ სქემაზე იქნება განლაგებული აი ეს შეკითხვები, რა შეკითხვებიც უნდა დავუცვათ აი ამ სიტუაციასთან დაკავშირებით. პირველი შეკითხვა: როგორ ხედავთ ტარო ამ სიტუაციასთან მიმართებაში? პირველი შეკითხვა. მეორე შეკითხვა: ჩაფიქრებული სიტუაციის მნიშვნელობა თქვენთვის. ჩაფიქრებული სიტუაციის მნიშვნელობა თქვენთვის. მესამე: ჩაფიქრებული სიტუაციის თქვენი ინტერესების მიხედვით წარმართვა. ნახოთ აბა, რამდენად შესაძლებელია ეს, როგორ ხედავს ტარო. მეოთხე: ხელისშემწყობი ფაქტორები. ამ სიტუაციის ხელისშემწყობი ფაქტორები. ხელისშემშლელი ფაქტორები. მეხუთე შეკითხვა და მეექვსე შეკითხვა: საბოლოო შედეგი, როგორ ხედავს ტარო საბოლოო შედეგს? აი ჩემო კარგებო, აი ასეთი სტილით გაიშლება პერსონალურად ტაროს კარდი თქვენთვის, ვინც მოისურვებთ თქვენი შეკითხვების საფუძველზე. შედგება ესეთი სქემა და ამ სქემის მიხედვით უკვე შემდეგ გამოვა ეს ინფორმაციები. ესე იგი, ექვსი შეკითხვა განლაგებული აი ამ სქემაზე. პირველი შეკითხვა. ესე ძამით შევამოწმო. პირველი შეკითხვა: როგორ ხედავთ ტარო ამ სიტუაციასთან მიმართებაში? როგორ ხედავთ ტარო ამ სიტუაციასთან მიმართებაში? თქვენ ინტუიცია უკვე კარნახობთ, როგორ წარიმართება სიტუაცია, უკვე იცით. თქვენს თავს რომ შეეკითხოთ, ამაზე პასუხი უკვე გაქვთ. რამდენადაც თქვენ გაქვთ უნარი წინასწარ რაღაცების შეგრძნებების. თქვენ აქცევთ ყურადღებას მინიშნებებსაც, აი ნახეთ, გაქვთ თქვენ ესეთი უნარი, რომ რაღაც წინასწარ გაიგოთ. ნახოთ, ესე იგი, როგორ ხედავთ ტარო ამ სიტუაციასთან მიმართებაში? ხედავთ აი ასე,
რომ წინასწარ უკვე თქვენ გრძნობთ. თქვენ შეგიძლიათ ტელეპატიურად წარმართოთ კიდევაც ეს სიტუაცია, იცით? შეგიძლიათ ქვეცნობიერ დონეზე. თქვენ შეგიძლიათ რომ ისე მიმართოთ ენერგიები თქვენი ინტერესების მიხედვით და თქვენი ინტერესების მიხედვით წარმართოთ ესა თუ ის სიტუაცია. თქვენ შეგიძლიათ ეს. აქ ისეთი არკანით ამოხვედით თქვენ. მეორე, ჩაფიქრებული სიტუაციის მნიშვნელობა თქვენთვის. ნახოთ აბა რამდენად დიდი მნიშვნელობა აქვს ჩაფიქრებულ სიტუაციას თქვენთვის, თქვენთან მიმართებაში. ძალიან მნიშვნელოვანია, ჩემო კარგო, ეს არის შეიძლება ითქვას თქვენთვის კატალიზატორი, თქვენი ცხოვრებისთვის, თქვენი გრძნობებისთვის. აი ყველანაირად თქვენი მამოძრავებელი. ძალიან მნიშვნელოვანი საკითხია, ძალიან. მესამე ჩაფიქრებული სიტუაციის თქვენი ინტერესების მიხედვით წარმართვა, რამდენად შესაძლებელია. რამდენადაც თქვენ იცით, რამდენადაც თქვენ იცით, აი ამ სიტუაციაში თქვენ ხართ ჩაღრმავებული, ანუ იცით წინასწარ რაც უნდა მოხდეს, რაზედაც არის ეს სიტუაცია, ვინ შეიძლება იყოს ამ სიტუაციაში, ვთქვათ, აი ძირითადი პიროვნება, მნიშვნელოვანი პირი, ხო? თქვენ იცნობთ უკვე ამ სიტუაციას ასე თუ ისე. უბრალოდ არ იცით როგორ წარიმართება. შეიძლება თქვენს თავს რომ შეეკითხოთ, ქვეცნობიერმა გითხრათ შედეგიც. მაგრამ მაინც წინასწარ ვერ იგებთ. საინტერესოა, ხო? აბა ნახოთ, ესე იგი მესამე შეკითხვა ჩაფიქრებული სიტუაციის თქვენი ინტერესების მიხედვით წარმართვა. შეგიძლიათ? შეგიძლიათ, აბსოლუტურად შეგიძლიათ თქვენი ინტერესების მიხედვით ჩაფიქრებული სიტუაციის წარმართვა. და შედეგს გამოიღეთ კიდევაც ისეც როგორიც გინდათ. აბა ნახოთ, ნუ ავჩქარდებით. შემდეგი შეკითხვა: ხელის შემწყობი ფაქტორები ამ სიტუაციის. ხელის შემწყობი ფაქტორები. ეს როგორი სიტუაცია, იცით, რომ აი ურემი რომ გადაბრუნდება, გზა მერე გამოჩნდებაო. რაღაცა მოხდა თქვენ ცხოვრებაში, რაღაცა ისეთი, რომ თქვენ დაგიყენათ აი ეს სიტუაცია. ხომ გესმით? რაღაცა მოხდა, რაღაცა პროცესი, რომელმაც მოიტანა აი ეს სიტუაცია თქვენ ცხოვრებაში და აი ეს პროცესი, ხო? აი ეს პროცესი, რამაც მოიტანა და დააყენა თქვენ ცხოვრებაში აი ეს სიტუაცია, თქვენთვის იყო მხოლოდ ტკივილის მომტანი, მხოლოდ უსიამოვნების მომტანი. ხომ გესმით? ისე რომ უმადლოდეთ აი იმ ნეგატიურ მოვლენას, რაც მოხდა მანამდე, სანამ ეს სიტუაცია დადგებოდა თქვენ ცხოვრებაში. შემდეგ მეხუთე, ხელის შემშლელი ფაქტორები. ნუ რა შეიძლება თქვა ხელის შემშლელი იყოს? ხელის შემშლელი ფაქტორები. ხელის შემშლელი ფაქტორები. აქ არის ადამიანი თუ შეიძლება სიტუაცია, რომელიც თელ მონდომებით ცდილობს, რომ ხელი შეუშალოს აი ამ სიტუაციას, რომელსაც ეს პიროვნება გრძნობს. გრძნობს ეს პიროვნება, რომ აი ეს სიტუაცია სათქვენოდ წარიმართება, გესმით? სათქვენოდ წარიმართება და ეს პიროვნება აი ძალიან შეგნებულად გიშლის ხელს, გიშლით ხელს, რომ არ დაგიდგეთ ცხოვრებაში აი ეს ბედნიერი მომენტი, რასაც თქვენ ელოდებით. აი იმ კონკრეტული სიტუაციისაგან, ხო მიმიხვდით, რასაც ვამბობ. მეექვსე, საბოლოო შედეგი, როგორ ხედავს ტარო ამ სიტუაციიდან, საბოლოო შედეგი ამ სიტუაციიდან. თქვენ გამოსული ხართ კოშმარიდან. კოშმარიდან და თქვენს წინ თქვენ ელოდებით აი დიდ ბედნიერებას. თქვენი ესე იგი ამ სიტუაციამდე, სანამ ეს სიტუაცია დაგიდგებოდათ მანამდე, ხო, აი ძალიან ისეთი არასასურველი ურთიერთობა თუ რაღაცა სიტუაცია გამოიარეთ. შეიძლება ითქვას, რომ აი ეს სიტუაცია, რაც თქვენ გელოდებათ, ის ჩაფიქრებული სიტუაცია, თქვენ აი დამსახურებულად გიმზადებთ რაღაც საჩუქარს.
ისეც როგორც თქვენ გინდათ. ისეც როგორც თქვენ გინდათ. აი ჩემო კარგო, ნახეთ. თქვენ გამოდიხართ გამარჯვებული ამ სიტუაციაში. ეს სიტუაცია ისეც არ იმართება, როგორც თქვენ გინდათ. ჩანს ხო ეკრანზე? ეს სიტუაცია ისე, აი შეიძლება ითქვას, აი მთელი ბერკეტები არის თქვენ ხელში. ყველანაირი. ყველანაირი ბერკეტები და თქვენ გაქვთ შანსი, პერსპექტივა, რომ ეს სიტუაცია სათქვენოდ წაიყვანოთ. აი ძალიან ისეთი კარგი კარტი ამოვიდა სათქვენოდ. და ამას პლუს კიდევ ისიც უწყობს ხელს თქვენი სიბრძნე. თქვენი გამჭრიახი გონება, თქვენი ინტუიციურობა და წინდახედულობა, ესეც უწყობს ხელს. თქვენი ჭკუა და გონება. აბა მოდით ნახოთ ახლა ლენორმანს შევეკითხოთ, რას ფიქრობს, რა ინფორმაცია აქვს ამასთან დაკავშირებით. აი ამ სიტუაციასთან დაკავშირებით, რომელზედაც თქვენ დიდ იმედს ამყარებთ. ნახოთ აბა. ნახოთ, შევეკითხოთ ლენორმანს, თუმცა არ ვაპირებდი ლენორმანის დახმარებას ნამდვილად. ვიფიქრეთ, არო რაიდერი შემოვიფარგლებოდი, მაგრამ მიყვარს ლენორმანის ჩართვა ხოლმე. ჩვენი ლენორმანი, ჩვენი კეთილი ლენორმანი თავისი კეთილი ინფორმაციებით. აბა ნახოთ, რა ინფორმაციას მოგაცვლით თქვენ ახლა ლენორმანი იმ სიტუაციასთან დაკავშირებით, რომლის დიდი იმედიც გაქვთ. ესე იგი, ამ სიტუაციას თქვენ ელოდებით, აი დიდი იმედებით, რომ ეს სიტუაცია ისე წარიმართება, აი როგორც თქვენ გინდათ. აბა ნახოთ. ავჭეხე ძალიან კარგად და თქვენს თვალწინ ამოვიღებ. მოიმზადეთ შემოკარგება, თქვენ უნდა იყოთ მზად ნებისმიერი ინფორმაციისთვის. თუ კარგი ინფორმაცია იქნება, ხო კარგი, და თუ ნეგატიური, მაშინ ეს გაფრთხილება იქნება, მიიღეთ გაფრთხილებად. აბა ნახოთ. სიტუაცია, რომლის დიდი იმედიც გაქვთ. როგორ ხედავს პერსპექტივაში? ლენორმანი როგორ ხედავს ამ სიტუაციას? თქვენთვის როგორ ხედავს? თქვენ ამოხვედით. აბა ნახოთ. მეორე არგანი მჭირდება აუცილებლად, ვიფიქრე, ერთი არგანი შემოვიფარგლებოდი. მეორე არგანი მჭირდება, იმიტომ რომ თქვენ რასთან დაკავშირებით ამოხვედით? ოპა. აქ გაფრთხილებთ თქვენ, გაფრთხილებთ ეს სიტუაცია, რომ თქვენ ძალიან დიდ დიპლომატიას ითხოვს ეს სიტუაცია. ძალიან დიდ დიპლომატიას, ძალიან დიდ გამჭრიახობას და დიდ ჭკუა გონებას. და ვნახოთ აბა შედეგს, როგორ ხედავს შედეგი, შედეგს როგორ ხედავს სიტუაციის შედეგს, რამდენად სათქვენოდ წარიმართება. აი შემოკარგო, ესეც შედეგი. ესე იგი, ჩვენ მივიღეთ სამი არკანი, აქედან შეგვიძლია ჩვენ ასეთი დასკვნა გამოვიტანოთ. თქვენ ამ სიტუაციასთან დაკავშირებული პირდაპირ მოთხოვნა ტაროს გამომ თქვენ უნდა გამოიყენოთ დიპლომატია, ჭკუა, გონება, სიბრძნე, რომ თქვენ მიაღწიოთ აი დასახულ მიზანს, რა რისი იმედიც გაქვთ. გესმით? ჭკუა, გონება, გამჭრიახობა, დიპლომატია, მიდგომა, ქალური მიდგომა. და თქვენ მიაღწევთ აი ამ ჩანაფიქრს. ეს სიტუაცია, რომლის დიდი იმედი გაქვთ. თქვენზეა ბევრი რამე დამოკიდებული, აი ტარო ითხოვს თქვენგან სიბრძნეს, ჭკუას და გონებას და მომხიბვლელობას აგრეთვე, ქალურ მომხიბვლელობას. აი ესეთი იყო ჩვენი დღევანდელი ტაროს გაშლა. გაიშალა ტარო რაიდერი და ნაწილობრივ ლენორმანის ორაკული. ლენორმანის ორაკულიც. მადლიერება გამოხატეთ ვიდეოს ქვემოთ. მადლიერების ღილაკზე დაწკაპებით. ეს აუცილებელია ინფორმაციის მიღების სანაცვლოდ. აუცილებელია თქვენთვის, ტაროსთვის, ჩემთვის და ტაროს არხის წარმატებისთვის.
Հաչի է խեվա պերսոնալ ուրատ տարոս կարդիս կաշլիսմ սուրվել թատվիս շեգախսենեք չեմս տելեպոնիս նոմերս խուտի ծխրա ծխրա խուտի շվիտի շվիտի սամի ոտխի սամի, բի մեվորեպ խուտի ծխրա ծխրա խուտի շվիտի շվիտի սամի ոտխի սամի, դա միրեք էտ ոտսապշի, վայբերշի, մեսենջերշի, դա ուտքոտ դրոսատի, դա տքենտույս գայիշլեպա տարո, տքեն դա սոտ շեգիտխեպս, շեղ ատգենտ այասետ սկեմաս, դա գայիշլեպա տարո տքենտույս, տքեն մի իղեպտ ինպորմացիաս, ամ ինպորմացիտ իկնեպիտ չեի առախեպուլ Ասերով մինդակի սուրոտ չեմ ու կարգելով, ճավթելուվա բետիներևա, կարգատ ոպնած, արմատելա, բիրացագի տխեպշիկ, արի էրաշի, ճավթելովիս միմարդուլեպիտ, կելապերս կարգսկի սուրվեպտ, թիս պարվելովա կոնոտետ, մատ լուպտրոմ մի ուրեպ� Մոմովալ շախոյդ համդեր։